ეცამეტე საუკუნის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი ფუძნარი ინგრევა ის დუშეთის რაიონში ჩვენამდე მოღწეული ერთადერთი გუმბათოვანი ეკლესია. რესტავრატორთა თქმით ძეგლი იმაზე მძიმე მდგომარეობაშია ვიდრე ვიზუალურად ჩანს. ფუძნარის საძირკველი წყლითაა დაფარული და ჩაძირვა ემუქრება. მეცამეტე საუკუნის ტაძარი ფუძნარი მცხეთამთიანეთში ყველაზე ძველი გუმბათოვანი ნაგებობაა, თუმცა ტაძარს დღეს ისტორიული გუმბათი აღარ აქვს. ეკლესიის ოთხივე კედელი ჩამონგრეულია. Ურთულეს პირობებშია ძეგლი, საძირკველი არის წყალში, ფაქტიურად 50 სანტიმეტრ უკვე წყალია, თიდან ჩამოდინარე წყალია და რამაც გამოიწვია ამ ეკლესიის არ მარტო ნგრევა, არამედ ჩაძირვა. გასული წლის გაზაფხულზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ ფუძნაირს რესტავრაცია დაიწყო. ტაძრის კედლები ხის კონსტრუქციებით გაამაგრეს, მას შემდეგ ეკლესიის აღსადგენად მეტი არაფერი გაკეთებულა. Როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში აცხადებენ, ტაძრის სარესტავრაციო სამუშაოები უახლოეს დღეებში დაიწყება. Tenderi ჩატარებულია, სარესტავრაციო ჯგუფი ამორჩეულია, საკმაოდ გამოცდილი და დღე-დღეზე ფუძნარის ეკლესია ხარაჩოებში მოექცევა და დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. ფუძნარის რესტავრატორის თქმით, აღდგენითი სამუშაოების დაწყებამდე ტაძრის ტერიტორიაზე ელექტროენერგიის პრობლემა უნდა მოგვარდეს. 86 წელს შემოშალდა რესტავრაციის პროექტი, მაგრამ მაშინ საკმაოდ რთული პირობები იყო, გზაც კი არ არსებობდა. დღეს გზა არის, მაგრამ დღესაც არის პრობლემები, მაგალითად არ არის ელექტროენერგია. ფუძნარის ეკლესიის ისტორიაზე ტაძრის კედელზე ასომთავრულად შესრულებული წარწერა გვიამბობს. წარწერის მიხედვით მეცნიერები უშვებენ, რომ შესაძლოა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია მეფე ლაშა გიორგის უკანონო მეუღლის ხათუნას აგებული იყოს.